ჯერ უნდა მიგვცე ბიჭო. ეყო ფახო. მართის მოწმობა და გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ძანდება დონთო? მადლობ, დიდი მადლობა. როგორ ცუდა ყურები დახმარება გასაჭიროება. იქნებდივართ. თეატრში. თეატრის ზემოთ დღეს რა ქვია მაგრამ თემობის კონცერტი. და იქავართ. თემობაზე უნდა ავიდეთ ზემოთ. არ ჩვენა ყურები დახმარება გასაჭიროება. თქვენი კარგად ყოფნათ ზემოთ. ფიდობიანი გზავრო. დიდი მადლობა. მადლობ. არ გაძანდებოდი. ნახვამდის. ნახვამდის. შევალაკო. აი ასეა.